საპატრიარქომ არქიმანდრიტ დოროთეს მღვდელმოქმედების უფლება შეუჩერა. ოფიციალური განცხადება პატრიარქის მიერ ხელმოწერილ დოკუმენტთან ერთად გავრცელდა. ვცხოვრობ და ვაკეთებ ისე, როგორც ვაკეთებდი და ვაგრძელებ ასე. შეიძლება უფრო მეტი დრო მომეცეს ერის გვერდით დგომისთვის. მე ყველაფრისთვის მზად ვარ, ციხისთვისაც და სიკვდილისთვისაც. ასე ეხმაურება საპატრიარქოს გადაწყვეტილებას არქიმანდრიტი მთავართან ინტერვიუში. და არ გამორიცხავს, რომ მღვდელმოქმედების უფლების შეჩერება მის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების საფუძველიც გახდეს. უცვლელი პროპაგანდა დიპ სტეიტზე და ოცნების ღია თავდასხმა ტრამპის ადმინისტრაციაზე. პროპაგანდისტი შათირიშვილის წერილის შემდეგ, სადაც ის ამერიკის პრეზიდენტს ოლიგარქიული ძალების დავალებების შესრულებაში ადანაშაულებდა, მთელი დღეა ოცნების ჩინოვნიკები დიპ სტეიტის რებრენდინგზე საუბრობენ და ტრამპს აკრიტიკებენ. თავიდან დიდი შემართებით დაიწყო, ძალიან მოტივირებული იყო, მაგრამ ბოლო მომენტში თითქოს ცოტა შეფერხდა, თქვა ზარქუამ. ყანძარი მცხეთის გადასახვევთან მთავარს კადრები ადგილობრივებმა მიაწოდეს. ცეცხლი პლასტმასის მაღაზია საწყობის სახურავზე გაჩნდა. ხანძარი უკვე ლიკვიდირებულია. ბერლინში გამართულ მოლაპარაკებებზე ზელენსკიმ დონბასიდან ჯარების გაყვანის შესახებ ამერიკის წინადადება უარყო. ფრანს პრესი წყაროებზე დაყრდნობით წერს, რომ უკრაინული მხარე ცეცხლის შეწყვეტას წინასწარი ტერიტორიული დათმობის გარეშე ითხოვს. მაქსიმუმი, რაზეც კიევი თანახმაა, ეს ფრონტის ამჟამინდელ ხაზზე საომარი მოქმედებების შეჩერებაა.